სოფლიოს 2018 წლის საფეხბურთო ჩემპიონატის თილისმად ოფიციალურად მგელი აირჩიეს. არჩევანში მილიონზე მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. რუსეთში გამოკითხვა 13 სექტემბერს დაიწყო და 21 ოქტომბერს დასრულდა. გელმა ხმათა 42.8% მიიღო და ვეფხვსა და კატას საგრძნობლად დაჯობა. გელს, რომელიც მომდევნო მსოფლიო ჩემპიონატის თილისმა იქნება, ზაბიუაკა ჰქვია. შეგახსენებთ, რომ მსოფლიოს 21 ჩემპიონატი 2018 წლის 14 ივნისს დაიწყება და 15 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება.